Batumis ახალი სცენა საპრემიერო ჩვენებისთვის ემზადება. თეატრის მოყვარულები მიურეიში ისგალის პიესას ვეფხვის ნახვას ბათუმის დრამატული თეატრის სცენაზე 25 მაისს შეძლებენ. მთავარ როლებს სახიობები თათია თათარაშვილი და ზაალ გოგუაძე ითამაშებენ. სპექტაკლის რეჟისორი კეთი დოლიძეა. საპრემიერო ჩვენებები 28 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. Այս საათნახევარში რა დროში ჩვენ ვათამაშებთ ამ წარმოდგენას აყურებელი ძალიან ბევრ ამის მიიღებს. მიიღებს ძალიან დიდ ემოციას, ძალიან ბევრ სტრესს, იქნება ბედნიერი, იქნება გმირებთან ერთად მოწყენილიც, მხიარულიც. ეს არის ორი ადამიანის ცხოვრებაზე აწყობილი დრამატურგია. შესანიშნავი ამერიკელი ავტორის მიურეიში ისგალის პიესა, ქალბატონი კეთი დოლიძეა რეჟისორი. Да, я маши ам нацармоებში აბსოლუტურად ადამიანურ ურთიერთობებზე ალაპარაკი. ზოგადად დღევანდელ ცხოვრებაშიც ამ ტიპის ადამიანები რა თქმა უნდა არსებობენ, რომლებიც რაღაც ძიების პროცესში არიან. ჩვენ ცხოვრება ხო ფაქტობრივად ყოველთვის ძიებაა და